Μου είχε σάλα πίτσο, έρχασα το τελεμά που βλέπω. Εταιρεία τελεκομπάνια, καρτούλη TV, σαν τώρα κατά τη μητ πολιτικού ρητερμομέτρη. Σαν ούρ μας γεμπιαστέν έρθατ. Ο δύο ζούρι τέμουρ τσχόνια σκάρσε με αγορεύουλη σκάνδαλη, σουρόπ γύρτσι και απαρίζει χέρια να την υπέγγουμ και δεν ούτρο γάμ τζάπρα. Του τσχόνια, τάμις γαζούλου και βουλχάλισχες, LGBT γεία προπαγανδασία εντεπατ βράλη, τα χέλη σούπλεπας, αδεκβατοριζόμιμις μήκεμις γεμμούτσοτεμεν, Σουραπ γύρισε σε μια χώρα που δεν είχε πρόσβαση. Η Ραντσάχα μου είπε ότι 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 η Ραντσάχα Tu maliyar, maliyar çalacak konuda, liyaş ki hoşlar yazmış. Sağın ama bir tavdas koyun, maç oruz, bir ömne ve bize tavdas koyun organize ba. Şe uğraş kopa, ta cilis sağın ve tavuş balı sütümüz gamı hatı zuple ba. Rado mi tule ba. Sindisiz patimere bize sosu mayı suratız mıkıdan, hirse biz daço dana şağulat. Tuku LGBT sistemi sağın zibo gauktit, da çöğün arvitsit, kuit harit ba donu. Numu yuvan samakalako da bir ispire bamde. Sakartom sağlobiz absolut urumra ulusuba, şe uğraş kopilmiyor. Am გადაგვარებულთა და პროსტრანსთა დემარშებით პირამდე გაიუსო ჩვენი მოთმინების ფიალა ეს ბატონ თემურ მაისურაძის სიტყვებია ცნობილი ანალიტიკოსი თემურ გიორხელიძე კი უფრო ამწვავებს და პირდაპირ მოუწოდებს ხელისუფლებას შეასრულოს კონსტიტუციით მინიჭებული უფლებები სხვანაირად მისი აზრით მივიღეთ სამოქალაქო დაპირისპირებას ხელისუფლება რომელიც სისხლდვამდე მიიყვანს ქვეყანას არ შეიძლება სხვანაირად შეფასდეს თუ არა მოღალატე აცხადებს ბატონი თემურ გიორხელიძე გიორგიელიძე საყოდურობს ხელისუფლებას გირჩი ჟურაბ ზაფარიძის გამოგებაში მეტის მის პარლამენტში დასკვნებაში შეასრულოთ თქვენი ვალდებულება არც ერთი ნაბიჯი კონსტიტუციისა და კანონის მიღმა ამ გირჩებსა და გირჩისნაირებს მოგვაათელინებთ ხალხს თქვენ კიდევ წილი ამ მდგომარეობის შექმნაში რასაც ან ჰქვია ეს პირდაპირი ბრალდება ხელისუფლების სამართლით და არც თუ საფუძვლად მოკლებული ამ და სხვა თემებზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიე Organizasyon მშვიდობა სოლიდარობისთვის წარმომადგენელი ბატონი მიხეილ ჟღენტი. მოგესალმებით ბატონი მიხეილ. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეს პირველი სტუმრობაა თქვენი და ღმერთ მაგდას წარმატებული იყოს დღევანდელ ეთერო კიდევ გქონდეს ჩვენს ტელემაყურებელს თქვენთან შეხვედრის საშუალება. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ფერგმენიერი ყოფილიყო ჩემი თქვენთან პირველი სტუმრობა თქვენთვის, თქვენი მაყურებლებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მიგესალმებით პატრიციო მაყურებელს. მადლობთ. აცინაგური სენსაციური მოვლენა იყო სააკაშვილის საიქიოდან დაბრუნება. Ну, მე ასე ვარ კაცს რომელსაც დემენცია დაუდგინეს და უჭმელობის გაზეზეულად ჩამოხვა უცებ გაცოცხლდა და ქართულ პოლიტიკაში დაბრუნებაზე პრეტენზიას აცხადებს რასთან გვაქვს საქმე ქართველი ექიმების სრულ არაპროფესიონალიზმთან თუ ეს ყველაფერი შეგნებული თამაშის ნაწილია რომელშიც მთავარ როლს სააკაშვილთან ერთად დღევანდელი ხელისუფლებას ასრულებს რამდენი უნდა აღარონ ხალხს თვალში ნაცარი თქვენი აზრი საინტერესოა ამ თემაზე მოგზაურ რა შეასაკნე ჩვენი სამედიცინო სფეროს კომპეტენციასთან არასდროს ეჭვი არ გამჩენია მათ მიმართ და არ დაგუჩნდება. ეს დაადასტურა ბოლო იმ რამდენიმე თვით თვის წელიწადია, რომ ეს ადამიანი სიკვდილის პირასაა, ღმერთთან ყველა კარგად ამყოფოს აზია საუბარი, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ იგი ჯანმრთელად არის და ოი საოცრება ახლა პოლიტიკაში მოინდომა შემოსვლა. მე ამას ვაფასებ ძალიან ესეთ შემი განასახიდან ესე ვფიქრობ. ეს არის ერთ-ერთი ბოლო გაფართხალება თუ გაბრძოლება იმ ძალების რომელმაც ნახეს, რომ სხვა გვარად ვერანაირად მუხტი ვერ იწევა, ოპოზიციური, ლიბერალური ოპოზიციური ძალები ვერ აგროვებენ საკმარის რაოდენობის თავის მომხრეებს, თუმცა იძახებენ ნახევარ მილიონზე მეტია, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ 1000 კაცსაც ვეღარ კრებენ ისინი თავიანთ მიტინგებზე და ეხლა ეს ბოლო გულის ამაჩუყებელი აქცია უნდა ჩაატარონ, რომ თავის მომხრეებს აჩვენონ დაუძლურებული, ასე ვთქვათ, ძალმიხდილი და ბრძოლაში საქართველოსთვის და ქვეყნისთვის დამაშვალი ყოფილი პრეზიდენტი. თუმცა დაუძლურებელი, დაუძლურებული მიხეილ სააკაშვილი ცხადია პოლიტიკაში ვერ ჩაებება. რასთან გვაქვს საქმე? მართლა ესე იგი ავადარი ეს პიროვნული კაცი? Tu, Jansagia,
Da, ესე იგი, უნდა გადაიყვანონ ის სადაც ჯერ არის. Მოდით ბოლო კითხვიდან ის დიდი ხანია უნდა იყოს გადაყვანილი სადაც ჯერ არის და მე ძალიან მიყვარს ჩვენი ხელისუფლების ათეული ათასობით დაახლოებით ჩვენი ორგანიზაციამ შეიტანა განცხადება ესე თქვა კითხვით მიმართა საჟარასულების დეპარტამენტს და იმ პერიოდისთვის 4 თვისი პასუხი მოგვივიდა 600,000 ლარი იყო დახარჯული მის პრობლემობაზე. Ну, ალბათ დღეს მოცემს შეიძლება მილიონამდე იყოს. Ну, машин თუ ის ასეთი გამორჩეულია სხვა პატიმრებმა რაქნა. ჩვენ ხომ ამბობთ რომ ყველა თანაბარია. ამიტომ საქმე გვაქვს საკმაოდ სერიოზულ ზეწოლასთან. ესაა ზეწოლა დასავლეთისგან, რომელსაც გათამამებული სააკაშვილი ყველა ხრიგზე მიდის და ჩვენ ხედავთ იმ უმსგავსებას, რაც ხდება ქვეყანაში და პირველ რიგში ეს აზარალებს ქვეყნის იმის აზარალებს ქვეყნის პირველ რიგში პენიტენციური სისტემის მდგომარეობას და მე მოუწოდებ ხელისუფლებას რომ თუ უნდა პატივისცემა შეინარჩუნოს ამ სტრუქტურამ ის უნდა დამოუკიდებელი იყოს იქ საიდანაც ის გადაიყვანეს და კიდევ ერთხელ რა სამსახურობა მისი ახლანდელი განცხადება მისი განცხადება ემსახურება იმას რომ არეულობის დაწყების კიდევ ერთი ეტაპია ეს არის არეულობის დაწყების ხალხის ქუჩაში გამოყვანის და თუ ერთ ბზარზე დაუზრუნებულიო ის მოგვევლინება ჩვენ ჩართვით ну ახლა თეატრალური ნიჭი აქვს და ისეთი ასე თქვა ისეთი ნირწამხდარი ისეთი გაუბედურებული ისეთი საცოდავი რომ ამითი იქნებ აიციოს როგორც აღნიშნე აიციოს მუხტი მის მხარდაჭერებში და ქუჩაში გამოიყვანო ხალხი სხვა მიზანი თუ მიზანი ამას მე ვერ ვხვდები ელემენტარულად მან ამ განცხადებით თავის თავს გამოუტანა განაჩენი რომ ის არის ჯამთელად და ის სიმულაცია რა საწარმოდა ჩვენ შევახლოთ 4 საათის ოპერაცია გაკეთებული რასაც რეზექცია ყო კუჭის და მათთვის ელემენტარულად ის ულუფა ერთხელ დედამისმა აჩვენა ულუფა ბანკანაში რა მიუტანეს და რო ვკითხე ჩემ მეგობარს ზუსტად ეს დიეტის ულუფა მიტანილიო წვლიანიც იყო კეტლიც იყო და პატარა ნაცხვარიც იყო ანუ ჩვენ საქმე გქონდა მას დაავალეს მას უთხრეს უნდა გავხდარიყო 51-52 კილო რის შემდეგაც უბრალოდ სოფლიო სტანდარტების მიხედვით უნდა გათავისუფლებულიყო. მოხდა ის რაც მოხდა, ყველამ დაინახა რომ ეს ადამიანი არის მატყუარა. კი, თუმცა უცოდა მოსულდა ახლა იზახია. მაგრამ ამასთან ახლა ყველა თავისუფლადი ცხოვრება აქვს, ნუ ჩავერევით, მაგრამ ამ პერიოდში ორი შვილი გაუჩნდა ღმერთთან და უზარდოს, კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს ყველა, მაგრამ მორჩა ეს ყვილი დამთავრდა. ეხლა ბოლო რო არ გაჭირებოდა ოპოზიციაზე, რო არ გაჭირებოდა ჩვენ დასავლელ ჭყალებში პარტნიორებს, ამნაბის არ გადაადგმევიერდნენ. ეს არის ჩემი მოსაზრება. ეს არის ბოლო, ასე ვთქვათ, შანსი, ბოლო მცდელობა, რომ მოახდინონ მის გარშემო მოსახლეობის ოპოზიციის აკუმულირება და მოახდინონ შემდგომი ესე ვთქვათ განსაზღვრა. თუმცა ეს განწერულია მაინც რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ორი აზრია. სააკაშვილი უკვე ქართველებში, საქართველოში ყოველ შემთხვევაში აღარ მოიაზრება უკვე იმ პოლიტიკოსად, რომელზეც იყო დრო ვიღაც ვიღაცებს ზედან თუ რა მოსდიოდა და როგორც რეფორმატორი, ესე იგი მომავალი ხელისუფალი ძალიან საინტერესო იყო ქართველებისთვის, თუმცა პროლები რა თქმა უნდა შეიცვალა, შეცვალა თუ სააკაშვილმა დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ, საზოგადოების მიმართ და ის გვახსოვს ის 9 წლიანი პერიოდიც რომის დაბრუნება ვერთად აგვიფაროს, თუმცა ვფიქრობ რომ ეს არ მოხდება, რადგან ჯერ ერთი საქართველოსი არ არის საპროტესტო მუხტი, ესე იგი არ არის ესე იგი რევოლუციური მუხტი უბრალოდ ქართველებში არ არის რევოლუციური მუხტი, მითუმეტეს ამ მუხტს სააკაშვილი ვერ ააგორებს იმ წარსულიდან გამომდინარე და საქართველოში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. მუხტი რომ ყოფილიყო საქართველოს მიხედვით ჩემი ბოლო წელიწად ნახევარი ხარდაჭერის ხელისუფლების რომ მის მიმართ ჩვენ ყოველას რა თქმა უნდა პრეტენზია გაგვაჩნია მუხტი რომ ყოფილიყო აუცილებლად სააკაშვილის გარეშეც გამოვიდოდა ხალხი. კი, იმას რომ არ არსებობს ეს მუხტი, ამას დაემატა ისიც რომ უკრაინაში მან კარგად დაინახა რა მდგომარეობა და ჩვენ ალბათ უკრაინის საკითხებს შევეხებით, იქ ძალიან არასასურველია სააკაშვილის და მისი საძმოსთვის ეს პროცესები მიმდინარეობს და ყველაფერმა ამ კრებსითად აიძულა იგი რომ აიხლა ეს ნაბიჯი გადადგეს და კიდევ ერთხელ გაიგვითუროს თავი და აჩვენოს თავისი რეალური სახე თუ კიდევ ვინმე ვერ დაინახა. მე მგონი მოსახლეობის 90% ეს იმ 9 წლის განმავლობაში დანახული აქვს და რისკამ და არ მოინანია. ადამიან რომელსაც არ მოინანია მე ბევრჯერ მითხოვს და გამიორდები ის რო ერთი სამი წელი ჩუმად ყოფილიყო, საერთოდ ხმარო არ ამოიღო. მერცმენად გაცილებით მეტ პატივისცემას, მეტ ხარდაჭერას დაიმსახურებდა ვიდრე დღესა. ამიტომ სააკაშვილი როგორც პოლიტიკური ფიგურა, პოლიტიკური ლიდერი დასრულებულია დიდი ხანია და დღეს ალბათ იგი თავის ამ გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ დაუსვამს. კეთახმები, ეს იყო ფუჯი გასროლა მისი ფრიდა შეიძლება ისე ითქვას.
ბატონო მიხეილ, აი თემურჩონიას გარშემო ატეხილი აჟიოტაჟი გვახსოვს, რასაც უკავშირდებოდა შემშეზავალ სიტყვაში თქვი. აი ეს აჟიოტაჟი უკვე გადაფარა ზურაბ გირჩი ჯაფარიძეზე შემოლაწუნებამ. შეიძლება ასე ითქვას. ეს არ არის მარტო კონკრეტული პირის იგივე სოსო მაისურაძის პროტესტი უსამართლობის მიმართ. ეს რომ საზოგადოებრივი პროტესტი იდენტურია სოციალურ სელს ადასტურებს თქვენს ხართ მომხმარებელი როგორც მე და ამას ვხედავთ. ხალხს უკვე ხელში ამოუვიდა ლოიალური დამოკიდებლობა ხელისუფლების მხრიდან ასეთი ოდიოზური და ვიტყოდი მავნებელი ფიგურების მიმართ. როცა ხელისუფლება საკუთარ მოვალეობას, ანუ ვალდებულებას არასრულებს, სამართლობრივი აღდგენას საზოგადოების სახელით გარკვეული პირები იწყებენ. რას მოყირია და შეგმის დარწმუნებულება თუმცა ასე გაგრძელდა სამოქალაქო დაპირისპირებისთვის. როგორ შეაფასებთ ასეთ ანომალიურ სიტუაციას ქვეყანაში და რა უნდა ქნას ხელისუფლებამ და რა უნდა ქნას ხალხმა, რომ სამოქალაქო დაპირისპირება ავიცილოთ თავიდან? აბსოლუტურად გეთანხმებით, მე დღეს გავაზიარე ჩემი 2019 წლის პოსტი, სადაც წერდი 4 წლის წინ, რომ ადამიანს და ქვეყანას აკუფლება დაიცვას თავის თავი, როცა მომხდური შემოგივარდება ოჯახში და შეურაცხყოფს ყველაფერი იმ სიწმინდეს, რაც შენი ღირსებაა და შენი ოჯახი, შენი ქვეყნის, შენ უფლება გაქვს და ვალდებული ხარ. დაიცვა და ამას ჩვენი წინაპრები აკეთებენ. ეს იყო 4 წლის წინ და დღესაც ეს ისე გაცილებით აქტუალურია. ბოლო 30 წელს განსაკუთრებით ბოლო 15 წელს გამალობაში აი ლიბერალურმა ძალებმა იმდენად მოიდგეს ფეხი, რომ ისინი არ დაგიდებენ თავიანთ აღვირახსნილობის ზღვარს. ამაში რა თქმა უნდა არის ბატონი ჭყონიას საქმიანობა, რომელიც მთლიანად ჩვენ კარგად გვახსოვს ჩვენი თავობის ასე თქვა წარმომადგენლებს, საიდან დაიწყო ვისი მხარდაჭერა და ჩვენ დავინახეთ, რომ დღეს მათი პატრონები ბოლომდე აშიშვლებენ თავიანთ წარმომადგენლებს, ამ შემთხვევაში ჭყონია ყავს ხელმძღვანელობაში, ამ შემთხვევაში გირჩი ჯაფარიძე და დროის არარსებობის გამო და დროის სიმცირის გამო და საიტნოტის გამო უკვე ყველაფერზე მიდიან. მათ ჩაიდინეს ციტრან მუთმინებასაც აქვს თავის საზღვარი და მე ხელისუფლებას ბუშინაც აღნიშნე ეს, რომ ხელისუფლებას მოუწოდებ, რომ უნივერსიტეტში როცა დააყრიან თავზე პარტიის ლიდერს, ეს იმ ბავშვების ბრალი არ არის, ეს არის ადმინისტრაციის ბრალი, ეს არის ზოგადად ბოლო 30 წლის ბრალი და კიდევ ერთხელ გავმეორდები, როდესაც უნივერსიტეტის წინ ორივე კორპუსთან ფრიალებს უკრაინის დროშა, ჩვენ არამარტო სამწუხარო და საუბედუროდ, არამარტო რუბლების გადმოყრას, არამედ შეიძლება მოლოტოვის კოქტეილსაც მოვესწროთ. ის დროშები ჩამოსახსნელია, ეს კერკულცობა უნდა დამთავრდეს და ეს აძლევს აი ამ ძალებს იმის გაბედულებას, რომ რაღაი ხელისუფლებას არაკეთებს, მათ აი ესეთი ზე თავხედობა ჩაიდინო. მე სხვა ახსნას ამას ვერ პოულობ და გადაღებით. საიტოჩი არიან უკრაინის სიტუაცია რამდენიმე თვეში ალბათ გაიგრობა საბოლოოდ და იმის მერე მათ პატრონებს ესენი არ დაჭერდებათ. ვიდრე უკრაინაზე გადავიდოდ, მოდი ჩვენ საქართველოს თემა მოვწეროთ. აი წინა კვირას რუსთაველის თეატრში დაფუძნდა საზოგადოებრივი მოძრაობა საქართველოს პირველი ყოვლისა. იგივე გაერთიანებული კონსერვატორები, აი თქვენი აზრით რა მიზანს ემსახურება ეს მოძრაობა? შეიძლება თუ არა კონსერვატორების გაერთიანებას რეალურად და სად მოიაზრებს საკუთარ ადგილს მოძრაობა სოლიდარობა მშვიდობისთვის, რომლის წევრის თქვენ მზადდებით? კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. მე რა თქმა უნდა მივესალმები ამ გაერთიანებას, რომელიც ჯერჯერობით არის საზოგადოების საწყისებზე, მაგრამ როგორც მისმა დაფუძნებლებმა ბრძანეს, ეს იქნება მძლავრი მოძრაობა, რომელიც იქნება აი ამ კუთხით დაუპირისპირდება იმ მსგავსებას, რომელიც მრავალი წლის მანძილზე ხდება და მე მინდა წარმატება უსურვო და გამოთქვა იმედი იმისი, რომ ისინი შეძლებენ. თქვენი აზრით ფორმირდებიან პოლიტიკურ ძალად? ნახოთ, ეს დამოკიდებული, ეს გამოშთება დაახლოებით 2-3 თვეში, რამე თუ მათი ნაბიჯები უკვე გადადგმულ ნაბიჯებმა, აი ხვა ზეგ მაზეგ რა ნაბიჯები შეიძლება გადადგმული, ის მისცემს მოსახლეობას იმის საშუალებას, რომ მათ იფიქრონ ეს პოლიტიკური ძალა იქნება თუ არა. საიდუმლოს არ ვიტყვი, თვითონაც აკვირდებიან მოსახლეობის განწყობას, თვითონაც აკეთებენ მონიტორინგს, რა მდგომარეობაში არის, როგორ უყურებს მათ მოსახლეობა, რა განწყობაა მათ მიმართ, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, თუ მოსახლეობა სიმართლე არ უთხარ და ნახევარი სიმართლე, მე ევროპაც მინდა ასეთი, ევროპას ამბობ, ევროკავშირი მინდა ასეთი, ნატოც მინდა ასეთი, მაგრამ მე მინდა ეს იყოს ყველაფერი არალიბერალური, აი აქ რამდენად წყობრი იქნება, რამდენად სუფთა და რამდენად გამჭვირვალე იქნება მათი ასე ვთქვათ შეხმიანება და მათი გზავნილები მოსახლეობის მიმართ. რამე თუ
თუ მოსახლეობა ნათლად ვერ დაინახა მათში ის ძალა, რომელიც რეალურად გაუძღვება 2024 წლისთვის და სათავეს ჩაუდგება იმ ძალებს, მოდი ვთქვათ, ოცნების მხარდამჭერების რიცხვი აღარ არის ისეთი, როგორიც იყო. Მოდი სიმართლეს გავუსწორებ თვალი, იმიტომ რომ ოცნებამ თავისი მრავალი გადაწყვეტილებით დაკარგა. Ay es sizce liberalleri xadet çıra, xuda da bulur konu entro liberalleri sağaçlılar misi samego bros revliya. Mat konservatörler biz nazarız xadet çıra da karga. Ramet o zaten bir detalips isini araz usta benda. Sıtkat stilo ben labire baga. Bütün tümse eses mesmis. İşte bu kadar zor. Sakat zor değil. Başka her tiyan ne bulur konservatörleri, konservatörleri biz zalya ne sarı zala ambisi uğrakan sade ba. Tuhken sıramda ne da tuhisi tuhken imajra oba. Ta işte ki çarmıhat gens konservatör. Tas asebetuat planks. Ay tuhken imajra obis soruyu likide batuara. Her tiyan eba am konservatörlu her tiyan eba. İşte da o burada bir droids moment. Tuhken magret me gatsile bir tuh radikalat moviyazre bir konservatörlu ptaze da tuhken im ასე ვთქვათ, ურთიერთობები რუსეთთან დაკავშირებით მოგეხსენება თქვენ დაუბრუნდებით თავის. აი, არის რაღაც დეტალები, რომელიც იქნება შესათახმებელი, რომელიც იქნება ერთობლად გასავლელი და ჩვენ დღეს აი ამ გაერთიანებას ეს იქნება ერთიანი გაერთიანება, ახალი შეიქმნება თუ როგორ მოხდება. Უფლება არ აქვს შეცდომის დაშვების. Ეს იქნება სამედისტერო შეცდომად. Ამიტომ დღეს, როდესაც სულ ახალი ჩამოყალიბებულია ეს ასე ვთქვათ მოძრაობა, ჩვენ ერთმანეთთან გვექნება შეხების წერტილები, სავარაუდოდ მე არ წვეთ ამ სიტუაციას, მე ორგანიზაციის წევრი ვარ და ხელმძღვანელობა ამაზე იმჯერებს, იფიქრებს, მაგრამ კიდევ ერთხელ მთავარი არის ჩვენ არ დაუშვათ შეცდომა და არ დაუშვათ, არ გაგვექცეს გუშინ ადრე იყო, ხვალ გვიარ იქნება. აი დღეს უნდა ვიპოვნოთ და დღეს აი დღევანდელ სიტუაციას მოვერგოთ და ნებისმიერთან თანამშრომლობა შეიძლება, რა თქმა უნდა. გასაგები, აი თქვენ არ ვიცი ესწრებოდი თუ არა იმ თაურილობას, თუ თვალყურს ადევნებით, ესე იგი ადევნებით ტელევიზიის საშუალებით. აი მე მაგალითად ვესწრებოდი ჩემი პირადი იმიდან გამომდინარე და მართალი გითხრათ ეს გავაჟღერე კიდეს ორჯერ ტელევიზიით, დამჭა უკმაყოფილების ზნობა არისო ის სტამბეჭი და ისეთი როგორცაც მოველოდი პირველი, ესე იგი შევედრა საზოგადოებას. თქვენი აზრი როგორია? იცით რა, მე აკა ხედულობაში ბაქვს ეგ ის სახეები, რომლებიც წარსგდნენ საზოგადოების წინაშე და თუნდაც გამომსვლელები. მე არანაირი უფლება არ მაქვს მათი გადაწყვეტილებები დავაყენო კითხვის ნიშნებს და ის გამომსვლელებიც არიან. ეს მათი პრობლემაა, ეს მათი პასუხისგებლობაა. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება მათ გავაუმჯობესო მდგომარეობა, ეს იყო პირველი. Უბრალოდ ჩემი მიზანი ზეგარი კრიტიკები არ არის, არ მესმის რომ ჩვენ ოღონდ გამოჩნდეს ესეთი ძალა, რომელს გვერდში დაუდგები, მე აბსოლუტურად მზადა ვარ როგორც ერთი ადამიანი, მაგრამ ჯერჯერობით მოსახლეობაში აზრსაც რომ ვკითხულობ, ბოლომდე ჩემი შეხედულებით ბოლომდე არ არის მწყობრა ჩამოყალიბებული ხედვა. არ არის ხედვა ჩამოყალიბებული და ცოტა რადიკალიზმიც არის საჭირო, რამე თუ ჩვენი მოსახლეობის ასე ვთქვათ განწყობები არის ძალიან სტრუნა, არის ძალიან დაჭიმული და თუმცა რადიკალიზმი მაინც კონსტრუქციულ ჩარჩოებში უნდა ჩაჯდეს, იმიტომ რომ სანაცვლოდ დავამსგავსებით იმ ლიბერალებს, რომლებიც ესე იგი რადიკალს მე გულისხმობ შეხედულებების გამიჯვნაში. ანუ 24 წელი იქნება არჩევნები, იქნება საპარლამენტო, ეს იქნება სოფხედულობითი, ეს იქნება ორიენტაციის და ეს იქნება საით მივდივართ. Ay esa çemi azri, magal ise ki derse zamanı evsuz sunur da ortveshi, ortveshi. Çünkü çevik meyane bir çok tabi tetmeniz da nakat rogori zala ikne. Es ki de saat steli momenti ya mes. Ketak babi. Ay am tavuri lobas muge seni bat. Sin usreb da ozdati aprilis akciya. Es iyi olsa halko şekreba. Sonra şöyle iki kat mu anatil obdi me. Ara ise ki nu metal kuri status işinle basit. Kuzum dur me radgan politik kuri gadat sema min kaus. Ma interesimiz rahte ba ise ki sahertut kuagalashi. აქედან გამომდინარე, ესე იგი 30 აპრილის აქციას ყავდა ბევრი მხარდამჭერი, შესაძლოა დადები და შეფასდა. თუმცა უკვე ის პრეტენზიები, პრეტენზიები იქიდან გამომდინარე, რომ 30 აპრილის აქცია მიიღო რეზოლუცია, ძალიან საინტერესო ესე იგი თემები წარმოჩინდა და სამწუხაროდ საზოგადოებამ დღემდე არ იცის სრულდება შესრულდა თუ არა რამე მოთხოვნებიდან. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? აი მე არ ვიცი და წინ გამესრო აი მოვლენებსა და კავშირებს. Რა შეეხება აი რუსთავის შეკრებას, მე ძალიან არ მინდა რომ იგივე ასე ვთქვათ შედეგი დამთავრდეს, როგორც დამთავრდა 30 აპრილის
აი ეს შეხვედრა, იმიტომ რომ იგ რეზოლუცია იყო მიღებული, ჩამოთვლილი იყო მრავალი პუნქტი, მაგრამ რეზოლუცია აწუხებს, მაგრამ მისი იმპლემენტაცია შემდგომში არც აკაუნტებლო დონეზე, არც მოძრაობის დონეზე, არც შემდგომში სხვა პარტიებთან და სხვა მოძრაობებთან ურთიერთობებში და საწყობ შეთანხმებას არ ყოფილა. Ну სხვა რა ნიშნავს ეს? ჩაკრება. ეს იყო დიახ, მოძრაობის თან შეკრებაში შეგვიძლია ხიარული და მე მაშინ გამოვთქვი ჩემი ასე ვთქვათ შიში იმისი, რომ ეს შეკრება კარგი იყო მივესალმე, მაგრამ არ ყოფილიყო მისი შედეგი ანტი მათივე საწინააღმდეგო და იგივე მინდა უსურვა ახალ მოძრაობას, რომ ისინი მათ არ დაუშვან იგივე შეცდომა და კიდე ერთხელ მოსახლეობის იმედგაცრუება არ აღმოჩნდეს მსგავსი ორგანიზაციების შექმნის, წარმოშობის შემდეგ გაქრობის და ხალხმა ხალხში უიმედობა არ შეიძლება. ნიჰილიზმის, ახალი ნიჰილიზმის, დიახ. ნიჰილიზმის შემდეგ ალბათ იწყება უკვე მოსახლეობის მხრიდან თვით ორგანიზება, რაც ყველა დიდი საშუალება და ბევრი იძახის უკვე ამბობს Facebook-ზეც და პირად ურთიერთობებში, რომ თუ ცოტა ხანი ესე გაძლევთ, ჩვენ მოგვიწევს თვით ორგანიზება და მერე პროცესები ერთად აიფოს როგორ განვითარდება. სხვადია კეთაქმები. აი დღეს ყველაზე აქტუალურ თემად ითვლება მოგეხსენებათ, აი ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მიიჩნევა საქართველოსთვის, რომელზეც თვითონ შემოდგომაზე უფრო ზოგადად 30 წელს დასასრულს კვირდებიან. აი ბევრი ამბობს, რომ საქართველო მიიღებს ევროკავშირის სტატუსს, ბევრი პირიქით ამბობს, რომ არ მისცემენ სტატუსს და ეს იქნება გამოყენებული ხელისუფლების საყერაობლად. თუმცა მე ვფიქრობ, რომ კანდიდატის სტატუსი მინიჭება საქართველოსთვის თავად ევროკავშირის ინტერესებში უნდა შედიოდეს. აი მე ვფიქრობ, რომ მიიღონ საქართველოს მისცენ უბრალოდ ევროკავშირის წევრობის სტატუსი, ეს ბევრს არაფერს ნიშნავს ქვეყნისთვის. წარმოგიდგენთ, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე 10 სახელმწიფო გვაქვს, მაგალითი გვაქვს, რომლებიც მიიღეს ზოგმა ამ ესე იგი თუ ავიღებ თურქეთს, ვიცით როდის რამდენი წელია 30 წელზე მეტი გავიდა, რაც მან კანდიდატ სტატუსი მიიღო და წევრი არ გახდა. ანალოგიურად არიან სხვა სახელმწიფოები, რომლებსაც მიანიჭეს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ წევრები არ ყოფილან. დაუშვათ და მოქცეს წევრის კანდიდატის, წევრობის კანდიდატის სტატუსი. ეს იქნება თუ არა წინაპირობა იმისათვის, რომ ჩვენ ეგრევე მივიღებდნენ ევროკავშირის წევრად. მე არ მიდახა თქვენი ეთერი გამოვიყენო ბოროტაც. მე იმ პროცესებს, რომელიც ჩვენ გვაქვს 90-იანი წლებიდან ევროკავშირის განმართებაში, დავარქვი ევროშიზოფრენია. ერთი უბრალო მიზეზის გამო. ჩვენ ყველა ვიცით 92-13 წლებში სტრუქტურებში მუშაობდით, რომ არ არის საქართველოს არც ევროპაში, ევროკავშირში, არც ნატოში მიღებას არ აპირებდა. ეს იყო გრძელვადიანი სატყუარა, რომელიც დღეს გრძელდება, ოღონდ ძალიან ასე ვთქვათ, უკვე ფერდაღარგული აქვს და თვითონ ევროპელებს აღარ ჯერათ იმის, რომ ჩვენ სტატუსი მოგვცენ, არ მოგვცენ, აი ამ დილემის წინაშე დგანან. ერთადერთი რისთვის შეიძლება არ მოგვცენ სტატუსი, როცა მოლდოვას აქვს სტატუსი და აქვს უკრაინას. უკრაინას ნატოზე პირდაპირ უარი უთხრეს, ქვეყანა აღარ არსებობს პრაქტიკულად ერთიანი უკრაინა სამწუხაროდ. აა მას უთხრეს ასე რაღაც თუ გაიმარჯვე, მაშინ მიიღებს. ხო, ნუ უკრაინა როგორ გაიმარჯვებს, ეს კიდე სხვა შიზოფრენია ჩვენს ამ ქვეყანაში. მოდი შასტი სიტყვების, მაგრამ ლოგიკურად ახსნა იმის, რომ საქართველოს მოსახლეობის ნაწილი ელოდება ევროკავშირის წევრობას, ჩვენ არ ვიცით ევროკავშირი 5 წელიწადში რა ფერის იქნება. ვიზუალურად და რამდენად იქნება ერთიანი ევროკავშირი, რაც შეჭება ევროკავშირზე მაგ საუბარი და მე ეს ქვეყნები მიხედავენ თავისთავად. ერთადერთი ჩვენ შეიძლება რატომ არ მოგცე? იმიტომ რომ ამით ისევ აიწიოს მუხტი. ეს ერთ-ერთი ბოლო მექანიზმი იქნება ევროპისგან, ევროკავშირისგან, ასე ვთქვათ, რომ მოსახლეობას განუმარტონ, რომ აი დაიქცა საქართველო, თქვენ თუ ამას ვერ მიიღებთ, ესე იგი ახალგაზრდობის 90% დარჩება ევროპის გარეშე. იმუქმედონ, ნახეთ ახალგაზრდებზე როგორი ზეწოლა არის. ახალგაზრდების გამოყენება ხდება უკვე გუშინ წინ ლიბერალურ ტელევიზიებში გაცხადდა, რომ აუცილებლად ახალგაზრდებმა უნდა ითანამშრომლონ პარტიებთან, უნდა იყონ რადიკალურები, არ უნდა დაიხიონ უკან რამე თუ ეს რუსული ხელისუფლება დარჩა და ეს რუსულა ნამდვილად რუსული რო არ არის, ჩვენ ყველა კარგად ვიცით, ეს ხელისუფლება არ იქნება ასე ვთქვათ ევროპისკენ მიმავალი. ბავშვ ახალგაზრდებს ისევე რომ 90 წელს ნატყუებენ, რომ ჩვენ ევროპა გვინდოდა 30 წლის წინ, ევროპა თვითონ თქვა საქართველოზე უარი. ეს თქვა 30 წლის წინ, 20 წლის წინ, 2003-დან 2012 წლამდე, როდესაც ყველა პირობა ჰქონდა საქართველოს შესრულებული და უფრო მიჭუნა და საქართველო იყო დემოკრატიის შუქურა, მაშინ არ მოგვწეს. ამიტომ რომ მოგვწენ ეს სტატუსი, ეს სტატუსი მხოლოდ გამოგვადგება იმით, რომ შე დავიწყარო თავი, რომ ჩვენ ოდესღაც
თურქეთი, რომელიც ნატოს ყველაზე დიდი ქვეყანა არის საფრთხეთო შეიარაღებით ევროპაში, მას არ მისცეს უკვე 30 წელზე მეტი ევროკავშირის სტატუსი, რომელიც ყველანაირ ასე ვთქვათ აკმაყოფილებს. კონიკულ ვადას ესე იგი სირდება ეს სხვადასხვა და ჩვენ ხედავთ, როდესაც დასავლეთს უნდა ვინმეს გაწევრიანება, ფინეთი მაგალითად, ფინეთი რა ვიყოთ, ჩვენ ახევარში გახადეს ნატოს წევრი. ანუ სურვილის შემთხვევაში ჩვენ ამას მოგვანიჭებდნენ 2003-დან 12 წლამდე მერეც, მაგრამ ამის სურვილი არ არსებობს, მათ ამის სურვილი არ აქვთ. ეს არის კიდე ერთი სავაჭრო მექანიზმი საქართველოს და თუ მოუწეს ხო კარგია და ჩვენ ასე ვთქვათ განგვიგზელდება რაღაცა იმედები არაფრის პირდაპირ ამბობ, თუ არ მოქცეს, ისინი იმუშავებენ იმაზე, რომ მოსახლეობას გამოიყვანონ ქუჩაში. აი, ყველაფერი აქეთკენ მიდის. კეთახმოთ, ამასთან დაკავშირებით მინდა მომიხმო ცნობილი ანალიტიკოსი ნანა კაკაბაძის Facebook სტატუსი. ახალბატონი ნანა კაკაბაძე წერს: ილუზია მგონია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება უახლოეს მომავალში. ეს უფრო შორეული პერსპექტივაა. კანდიდატის სტატუსი მხოლოდ პიარია. ხელისუფლებას პიარი არ უვარგა. მათ ხალხს უნდა უთხრან, რას მოგცემს კანდიდატის სტატუსი და ეს იქნება თუ არა აუცილებელი პირობა ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. საერთოდ, რას მოგვიგდანს ევროკავშირის წევრობა? თუ დაუშვათ და გავხდებით, უნდა ვისხოვოთ ევროკავშირის რეგულაციებით და მისი დღესასრიგით. ვართ კი ამისთვის მზად? რა ხსვამს რიტორიული კითხვას კალბატონი ნანა კაკაბაძე ხაშორის ის წერს ისევ ასევე წერდა ეს სრული ის არ არის ამონარიდია იმ ფერსაძულს ამბობდა რომ სამძუხაროდ ხალხო ტვინს ურეცხარებენ და უბრალოდ არწმუნებენ იმაში რომ თუ სტატუსი ვერ მიიღო ევროკავშირის წევრობის საქართველოს ევროვიზები ესე იგი სავიზო რეჟიმი გაუქმდებისა აღდგებაო ისევ სავიზო რეჟიმი ევროპასთან ანუ ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ თან მართლა არ არის პროპაგანდა სათანადო დონეზე რომ ხალხმა გაიგოს რომ ევროკავშირის წევრობის სტატუსზე, ესე იგი კანდიდატის სტატუსზე უარის თქმა, თუ ნიშნავს იმას, რომ ისევ აღდგება სავიზო რეჟიმი ევროპასთან, ცხადია ეს უკვე თამაშია და შეურაცხყოფა სახელმწიფოს. თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, დავეთანხმებით რა უნდანას, იმიტომ რომ ეს ყველა მათი გადადგმული ნაბიჯი ამ წლების განმავლობაში ემსახურებოდა საქართველოს, როგორც სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ნატოს ტერიტორიას და გამოყენებას იმ უბრალო ბიზნესთვის, რომელსაც ქვია რუსეთისთვის გარკვეული პრობლემები შექმნა. რაც შეეხება ევროკავშირი თავისთავად, ჩვენ რო ავიღოთ, რომ აი ეს არის ევროკავშირში ჩვენ მზად ვთქვენ ძალიან მზად ვართ თუ არა. ჩვენ ევროკავშირში შესასვლელად მზად ვართ. მენტალურად ჩვენ მზად ვიყავით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ევროკავშირის ქმედებებმა მათმა დამოკიდებულება საქართველოს მიმართ ამიღოთ 2008 წელი თუნდაც. იქიდან მოყოლებული არც ერთი ორგანიზაცია არ ჩარეულა იმ დოზით, რადგანაც ეს ჩვენთვის იყო საცოცხლო მნიშვნელოვანი. ჩამოდიან საერთაშორისო ორგანიზაციები, მივლენ ხურვალეთთან, ბინოლში გაიხედავენ, დაინახავენ თავ რა დაგმართიათ თქვენ და იშლებიან ჩვენ ევროკავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ერთი ნაბიჯი არ გადადგეს ამ წლების განმავლობაში, ჩვენ რუსეთისგან დისტანცირება მქონოდა, სურვილი გაჩვენოდა მათთან უფრო მეტი ურთიერთობის, უფრო ასე ვთქვათ, თანაბარ პარტნიორობის. მოდი თავიღოთ ჩვენ ჩვენი კიდევ ერთხელ მინდა გამოხატოთ ჩვენი ქალბატონების და იმ ხალხის იმას პატივისცემა, ვინც ევროპაში ახლა მუშაობს და ჯონჯოხეთურ შრომით აქ ეკონომიკის თქვენ სპეციალიზაციით აქ ეკონომიკის სეგმენტს ავსებენ საკმაოდ სერიოზულად, ხო? ანუ ჩვენ ევროპა ვიყურებს როგორც ცოცხალ ძალას ვიყურებ და მეორე ვიყურებ და როგორც ტერიტორიას, რომელსაც პრობლემები უნდა შეექმნა ჩრდილოეთ მეზობლისთვის და დღეს ვიყურებს ანალოგიურად იმისთვის და იმისკენ გვიბიძგებს, რომ ეს ქვეყანა გახდეს კიდევ ერთხელ დესტაბილიზაციის ასე ვთქვათ წყარო ისე ჩრდილოეთ მეზობლისთვის. ეს იქნება ერთდღიანი თუ ხუთდღიანი, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს და ევროკავშირის რაც მთავარია პერსპექტივა ის რა არის ჩვენი ხელისუფლების პიარი ეს შეიძლება სამწუხაროდ მინდა ვთქვა რომ არ არის ისეთი ხელისუფლება ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს რომლის გაჟღერება და რომლის მოსახლეობის მიტანა საკმაოდ დაბალ დონეზეა ესე ვიტყოდი რა ძალიან ბევრ კარგი პროექტები შესრულდა ცუდი კარგად ჩანს იმიტომ რომ ლიბერალური მასმედია და პრესა ამას კარგად ასე ვთქვათ მიაქვს მოსახლეობას მაგრამ კარგი არ ჩანს რაც შეეხება ევროკავშირთან ურთიერთობას, მე აბსოლუტურად გეთანხმები, ხელისუფლების მხრიდან არ არის გამარტებული პროპაგანდა არ არის. მე შეგაშ თავშილობა ხელისუფლებას რაღაცა ეშინია, ერიდება და ამ შიში დამორიდებით ჩვენ ვერ მივალთ იქამდე. მაინც მოხრათ ვერ მივალთ ხალხო სიტუაციაში აღმოჩნდებით ყოველთვის. მე მინდა ხო პატრიცია თქვენ და თქვენ განაცემას არ მინდა პირველი განაცემაში თქვენ რა ხალხობა შეიძლება არ ხალხობა ხარ აბსოლუტურად ხალხობა ხარ
ძალიან დიდი შეცდომაა, როდესაც ხელისუფლება აი ესეთი დათმობის კი არა, ვიტყვით, ეთამაშება. მოსახლეობა და მოსახლეობა გძლობს ამას. დარწმუნებულები 80% ჩვენი ხელისუფლებაში ვინც არიან, მან ზუსტად ჩვენზე კარგად იციან, რომ არანაირი სიკეთე ეს არ იქნება, მაგრამ იმასაც ხომ მაგალ ვერ ბედავენ იმის კლას, იმიტომ რომ იქიდან რაღაც დამოკიდებული რაღაცა ურთიერთობებია, ფინანსური, ინსტიტუციური, 12 პუნქტი, რომელსაც რაღაცა ანეკდოტულ მდგომარეობაში გადავედით, ხო? ამიტომ ევროკავშირი მოდით ესე შევაჯავით ორი სიტყვით. ევროკავშირი გვინდა, ევროკავშირი გვინდოდა, მაგრამ ევროკავშირში ჩვენ არასოდეს არ უნდოდით. ჩვენ ევროკავშირში დაბოდით, ჩვენ ვიქნებოდით მათი წევრები. გასაგები. აი ეს ბატონო მიხეილ, აი 12 პუნქტიანი დავალება ახსენე და 12 პუნქტიან დავალებაში ერთ-ერთი პუნქტად არის სექსუალური უპირატესობების უფლებების დაცვა. მოგახსენებათ 1 ივლისს დაგეგმილია LGBT პრაიდი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ესეც ცხადია არის ინსტრუმენტალურად გამოიყენო სიტუაციის გართულებისთვის. როგორ ფიქრობთ, როგორ ჩაივლის ეს პრაიდი და ხო არ გამოიწვევს შეძლო გართულებებს? მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ძალიან კაცრად მოახდენს დიფერენციაციას ამ სიტუაციის, ძალიან კარგად აღკვეთს პირველ რიგში პროვოკაციებს. მათი მთავარი ამოცანა ამ პრაიდის რა არის? გამოიწვიოს. რა თქმა უნდა, პროვოკაციები გამწვავოს, მიუვარდეს იქ ხალხი, თავპირი დაამტრიონ, ისინი უფრო მეტახას მიიღებენ მერე, ასე თქვა ნაცემნადებები და სიტუაცია კიდე და ანუ რადიკალიზმი, რომელიც ამ 12 პუნქტში ჩვენ ჩაგვიდო დასავლეთთან, თვითონ აკეთებს მის რადიკალიზაციას. ხო იციან რომ 99% საქართველოს მოსახლეობის არანაირი პიროვნული პრობლემა სხვა ორიენტაციის ადამიანებთან არ ქონია, საქართველოს ჩვენ ბავშვები აღარ ვართ, არც ჩვენ არ მინდა. ჩვენ უბანშიც იყო, თბილისშიც იყო ხალხი, რომელიც ამ ორიენტაციის, ნუ ეს ორიენტაცია ქონდათ. ისინი არასოდეს არ დაჩაგრულა, არასოდეს არ გაულახავს, არასოდეს არ შეურაცხყოფილა. თუ ვიღაც არ გადადიოდა ზედმეს და ვიღაცა ვიღაცის, ასე ვთქვათ, პირად სივრცეში არ შეჭრებოდა. ეს ხალხი ბოლო 20 წელი იჭრებიან ჩვენ სივრცეში. აი ჭყონი ახსენებთ, ხო? ანუ რამ უნდა, ანუ რამ გააკეთებია, ჩვენ ვიცით ეს. ვიცით, რა თქმა უნდა. მის ასეთი ამბავია, რომ რაღაც ოჯახის წევრს დიდი თანხა ჩაერიცხა უნივერსიტეტმა გახსნას ამერიკულ თუ. ანუ რამ უნდა გაიძულოს, რომ ბავშვების საკვება, ასე ვთქვათ, მენიუში ჩადო 2 მოხუცი ადამიანმა ბავშვი აიყვანა. აი წარმოგიდგენთ, სადამდე მივიდნენ. ანუ ყველაფერი გახსნელია, ყველა ასე ვთქვათ, ნიღაბი ჩამოხსნელია, ეხლა მიდის გაშმაგებული ბრძოლა. და რა თქმა უნდა, აქ არის ხელისუფლება. მე დღეს რაც უნდა მოხდეს აი პრაიდის პერიოდში, ხელისუფლება, ხო, სხვაშორის ხელისუფლება თუ ღია დაუშვა ამის ასე ვთქვათ ჩატარება, კიდე ერთ მინუს დაიწერს აი. არა, ღია თუ დაუშვა ეს გამოიწვევს დაპირისპირება, აშკარა დაპირისპირება, საპოკალო დაპირისპირება. კი, და მე აქ მაინტერესებს აი ახლა დაფუძნებული რუსთაველის თეატრში მოძრაობის დამოკიდებულება, კონსერვატორების დამოკიდებულება ძალიან მაინტერესებს, როგორი დამოკიდებულება ექნება, რა სიტყვიან, რომ აი აქიდან გამოშვება მერე ყველა იმ ორგანიზაციის და იმ კონსერვატორული მოძრაობის, რომელიც მერწმუნეთ, ახლა თქვენ ჩემზე კაცით, სულ 30-40 კაცი ამ ფაზაზე მეტი პრაქტიკულად არც არის, ვინც ხმამაღლა გამოდის და ბედავს საუბარს. ამიტომ ეს 12 პუნქტი თავის თავში გულისხმობს ხელისუფლების გაშვებას. აქ მეტი საუბარი არაფერზე არ არის. თქვენ წადით და მიშა უნდა მოვიდეს. ამ 12 პუნქტის ხო დარაჟღენტი? არა, ვერთად აიფაროს, მე ჩემ სააკაშვილი რა თქმა უნდა. ხო და ვერთად აიფაროს და მე მინდა ხელისუფლებამ იცოდეს, რომ ეს 12 პუნქტი მათ საწინააღმდეგოდ არის. პირველში არის მათი პრობლემისთვის. პრობლემა შეუქმნეს, გადაუგდეს მოედანზე ეს პრობლემა და ხელისუფლება ვერ ახერხებს ამ ბურთის უკან დაბრუნებას. კეთაქმებით. აი ჩვენ ევროკავშირზე საუბრობთ, სტატუსზე, ევროკავშირის წევრობის განდადის სტატუსზე, ევროკავშირის შესაძლო წევრობას და შემდეგ. ვიცით რომ ევროკავშირი თუნდაც რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდეს, ამაზე რეაქცია არ ექნება რუსეთს, მაგრამ თუ დღეს ეს რიში დადგება და უშოთ საქართველოს გაწევრიანება ნატოში. ესე იგი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გარეშე, ანუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს გარეშე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა რეაქცია ექნება ქართულ საზოგადოებას? ჯერ ერთი ილუზია არა, დაუშვათ და დადგეს. ესე ვთქვათ, მე ძალიან ძიმე კითხვაა. დიახ, და ძალიან საინტერესო. ქართულ საზოგადოებას ექნება არ ჩამოყალიბებული არ იქნება პოზიცია სამწუხაროდ. პოპულიზმი იმდენად არის საქართველოს მოსახლეობაში უკვე გადგმული, ფესგადგმული და იმდენად მოდასაყოლელი ერი გავხდით სამწუხაროდ. მე არ გამომრიცხავ, რომ მოსახლეობის აქტიურმა, აი პატარა, მაგრამ აქტიურმა ნაწილმა შექმნას ილუზია იმისი, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას
აქ სრულად ნატოში გაწევრიანების. ფონდ იმის გარეშე რა ქვია, სამაჩაბლო აფხაზეთის გარეშე. სამაჩაბლო აფხაზეთის გარეშე, რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენი ლიბერალი პოლიტიკური ლიდერები ამბობენ, რომ მოდი დავანებოთ სამაჩაბლოს აფხაზეთს. მათის როზავ რუსთაველი რო დარჩეს სამართავად და მერცხალი პოვს ქუთაისი, თელავი, ისიც საკმარისია, რომ პატარა თავადები და პატარა პატრონები იყოს. მათთვის საქართველო არის არ წარმოადგენს წინამორბედ შემთხვევაში ის რაც 30 წელი ხდება ის მათთვის იქნება ტრაგედია. თქვენ თვალწინ ეს ხალხი არაფლისგან გახდნენ 5 მილიონერები და გახდნენ ფიგურები. ამიტომ ისინი ასე მარტივად არ დაკარგავენ. რაც შეეხება ნატოში მოსახლეობის განწყობას, ყველას მინდა ევროპასთან ყოფნა, მაგრამ იგივე პოსტულატს ვიტყვი. ნატოს ჩვენთან არასოდეს არ უნდა ურთიერთობა. ნატოს ჩვენთან ურთიერთობა მდომებოდა, ჩვენ 2008 წელს არ მოვახოვდეთ თავზე. და ის რა ქვია, პუტინს და რუსეთს ჩვენზე კმლს არ მოასინჯიებდნენ. მე შემიძლია მტკიცებულობ თქვა, რომ 2008 წელი ის იყო დასავლეთის ავანტურა, პუტინს გადაუგდა სასოწო რუსეთის ხელისუფლებას ხელთათმანი ესროლეს და მანეს მიიღოს ჩვენზე გამოცადეს რუსეთის განაცხადება. აგრესია, კი ბატონო. აი დამეთანხმებით, რომ დღევანდელი ოპოზიცია არის ბოლომდე გაკოტრებული, ამის ყველა ნიშნები არსებობს. და არადა ხელისუფლება ოპოზიციის გარეშე კონსტრუქციულ ოპოზიციას გულისხმობს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ საშიშფაზაში გადადის, მე მის საქმეა, რომ მოგეხსენება კონტროლის გარეშე. აი თქვენის აზრით, ჩვენ გვიახლოვდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები. აი როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, რა სიახლეებს ელოდებით 2024 წლისთვის პოლიტიკური გააქტიურების თვალსაზრისით? 2024 წელი ეს არ იქნება ჩვეულებრივი საპარლამენტო არჩევნები. ეს იქნება კურსის ურთიერთობების ახალი ხედვების მოგახსენებათ, რომ აღმოსავლეთი უკვე იღუძებს კი არა, გაღვიძებულია და საკმაოდ ზარადაა გაღვიძებული. ახლა ბრიქსი არის, შოსი არის, ეს ორგანიზაციები უკვე 2024 წლისთვის იქნება საბოლოო თავის ვალიუტა, თავისი ბანკით. და აქ უკვე იქნება გადასაწყვეტი ჩვენ სად ვრჩებით იმ ევროკავშირში, რომელმაც თავისი ბუმერანგის ასე ვთქვათ მეთოდით თავისთავად გაინადურა და მომავალი ზამთარი როგორი იქნება არავინ არ იცის. ყველა 12600 სანქცია დაწესებული რუსეთის მიმართ უკან დაუბრუნდათ და აქ იქნება არჩევანი გასაკეთებელი. რაც შეეხება ოპოზიციას, ჩვენ საუბარში დავიწყეთ, რომ დასავლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს ეჩქარება. ეჩქარება იმ პოლიტიკური ნარჩენების ადამიანებზე, რა თქმა უნდა, ვსაუბრობ, პოლიტიკური ნარჩენების ისევ შეკრება. მათ აღარ აკავთ ოპოზიცია, მათ აღარ აკავთ ხალდამჭერები და აი ეს ბოლო ყველაფერზე წავლენ, სამწუხაროდ ყველაფერზე წავლენ, თუ დაინახეს რომ ისინი კარგავენ, ასე ვთქვათ, გავლენას და ნებისმიერ არჩევნებით. ნებისმიერ როგორიც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, ისინი უმრავლესობაში ვერ მოვლენ. მათი უმრავლესობაში მოვლენ. მე გასაგებია, ხელისუფლების ღალატის გარეშე მათი დაბრუნება წარმოუდგენელია. ხელისუფლების ღალატი და სამხედრო ასე ვთქვათ გადატრიალების, რა თქმა უნდა, თუმცა ხელისუფლების ყველაფერი აქვს შეიძლებული გადატრიალების. კი ბატონო, ინსტრუმენტი ყველაფერი ინსტრუმენტი აქვს, განსაკუთრებით რომ ალაგმოს ეს ძერაღდეგობა. ხელისუფლებას 10 წელია თითქმის უკვე აქვს ეს ინსტრუმენტი ხელში, მაგრამ ბოლო წელიწად ნახევარი, როდესაც ხელისუფლებამ თქვა, რომ მე მინდა ვიყოს სუვერენული. მე მინდა სუვერენიტეტი გამოვხატო. და ეს ჩემ ინტერესებში, ახლა რუსეთთან ჭიდაობა დამანგრებს. აი ამიტომ გახდა ეს ხელისუფლება მიუღებელი, ამიტომ გახდა ხელისუფლება დავარქვა თვითგადარჩენის, ასე ვთქვათ, ინსტინქტი თუ ქვეყანაზურმა ჩემთვის სულ ერთია. თავარია ქვეყანას არ ერთობს და ჩვენ მივიღეთ შედეგი და მე ამაში უჭერ ხარს. კი ბატონო, გადაგვაქვი. აი თქვენ აქტიურად მონაწილეობდით სახალხო დიპლომატიის პარგლებში ჩატარებულ შეხვედრებში, რომელიც მოსკოვში იმართებოდა. აი არ შეიძლება მის გამორიცხოს ძალიან დიდი დამსახურება იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც რუსეთმა მიიღო სავიზო რეჟიმის გაუქმებასა და აფერდაფრენების აღდგენის თვალსაზრისით. სხვა შორის ეს სამწუხაროდ ჩვენთვის რა თქმა უნდა კარგი, მაგრამ ხელში გაეჭირათ დასავლეთ პარტნიორებს, ეგრეთ წოდებულ დასავლეთ პარტნიორებს. აი თქვენის აზრით ეს ამით ხوار დამთავრდება ალბათ ეს ურთიერთობები და ლტოლვა, ესე იგი ურთიერთობის მოწესრიგებისგან რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამას? არის თუ არა ახლოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი? მე პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ამ კითხვისთვის და მადლობა მინდა უთხრათ ყველა იმ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ 7 დეკემბერს დაიწყოს მოლაპარაკებები და ეგ თავზე უკვე შედეგი დაიდო რუსეთის ფედერაციის
კომიტეტის თავმჯდომარის და რუსეთის ფედერაციის ხელმძღვანელობის და ვადლობა მათ, რა თქმა უნდა, მე მადლობა მიგავთ ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ ორგანიზაციას, ვინც წლების მანძილზე არაერთი წელი ამ საქმეში იყო ჩართული და ეს ყველა ამსახურებაა, ეს ყველა სხვა წლია და ერთობლივად აი ეს შედეგი მივიღეთ. რაც შეეხება გაგრძელებას, ბოლო შეხვედრაზე იყო საუბარი, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ და ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ქართველები, რუსეთის მოქალაქე იქნება თუ საქართველოს მოქალაქე, მათი მდგომარეობა კიდევ უფრო უნდა შეცვლილიყოს. აქ არის ლეგალურად დასაქმება, აქ არის სავიზო რეჟიმი, ეს სავიზო რეჟიმი მოხსნილი კი არ არის, ეს არის შეცვლილება, სამთვიანი, ასე ვთქვათ, 90-დღიანი ვადა არის. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ და ეს უკვე ხელისუფლების ამუშავოა. არასამთავრობო ორგანიზაცია პარტიებმა თავის ჩვენ გავაკეთეთ, მაგრამ ახლა ხელისუფლება უნდა ჩადგეს ამის ავანგარდში და ხელისუფლება ჩვენ მცდელობას არ ვაკლებთ და აი ყოველდღე თითქმის სოლიდარობის შედობისაც ორგანიზაცია, როდესაც მე წარმოვადგენ თქვენთან დღეს, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვართ ჩვენ მოქალაქეებთან, ვინც რუსეთში ცხოვრობს და ახალ-ახალი წინადადები მოდის, ჩვენ ამას ასე ვთქვათ ვაკეთებთ იმ მდგომარეობით, რომ მივაწოდოთ საქართველოს ხელისუფლებასაც და რუსეთის ხელისუფლებასთან, იმ კომიტეტთან, დსთ-ს კომიტეტთან, მის მოადგილე ბაროტ აისაევთან, ვისთან ჩვენ ურთიერთობა გვაქვს და მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, მაგრამ ეს ნაბიჯები არის გადასადგმელი. რაც შეეხება ტერიტორიულ ფრაქციებს ადგენას, ტერიტორიულ ფრაქციებს ადგენას, სანამ დიპლომატიური ურთიერთობის სიტუაცია არ დარეგულირდება, ამაზე ცოტა რთულია საუბარი და თქვენ წარმოგიდგენიათ ეხლა ამაზე რომ დაიწყოთ. რაუშლის ხერს დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას ნება არა ჩვენს ხელისუფლებას თუ უბრალოდ ვერ ბედავს ამ ნაბიჯის გადადგმას? სამწუხაროდ ვერ ბედავს. მე არ მალავ Facebook-ზე ყოველთვის წერო დღეს საქართველოს მინიმუმ ვიცე-პრემიერი უნდა იყოს მეთქი მოსკოვში. თუ რა აი რაც მოხდა, ვიზების გაუქმება და ფრენების აღდგენა, ამის გაგრძელება უნდა მოხდებოდეს სახელმწიფოს დონეზე. მინისტრის მოადგილეები, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, ეკონომიკის მინისტრის, ფინანსთა მინისტრის მოადგილეები, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ რა მოხდება? ქალბატონი კელი დეგნანი თვითონვია მოლოტოვის კოქტეილით და თვითონ ესვის კოქტეილს მოლოტოვის პარლამენტს. ეს ვერ დაუშვებენ. ერთი თვითმფრინავი დაჭდა, რომელმაც ხალხი ჩამოიყვანა, სადღაც 100-150 დოლარი შეგავათია და საძახმარი ფრენის, ხო? და ვიზების აღდგენაზე დააქციეს ქვეყანა. უღოდ რუსეთთან არ გადაიდგას, უღოდ მილიონობით ადამიანმა საქართველოში თუ რუსეთში არ მიიღოს პატარა შეღავათი, უღოდ გაწყდეს ესერი მოდიში ამ სხვაზე ერთად დაიფაროს, ესენი ყველაფერი წამსვლელები არიან. თქვენ ეს რო ხალხს უნდა გააკეთოს, მერც მუნდათ მოლოტოვის კოქტეილთან ერთად პარლამენტის წინ იქნება სროლა. ამას ვერ ავწდებით. მე ძალიან ცუდ პროგნოზს ვაკეთებ. თუ ხალხის დაკვეთა იქნება, ბატონო მიხეილ, ხალხის დაკვეთა უნდა იყოს. ხალხის დაკვეთა კიდე ერთხელ მეორე, უმრავლესობა არის ჩვენ ჭულაზე, ასე ჩვენაერთ აზროვნებს, მაგრამ არის ძალიან ბევრი, ერთი მოდაში არ არის, რაც ქართველებს ძალიან ინერგია საზოგადოება საფუძვლად. მეორე ის, რომ ვაიმე რამე არ იყოს, მესამე ვაი თუ დაბრუნდნენ, ანუ ძალიან ბევრი ვაი უია ჩვენ მოსახლეობას და როგორც ყოველთვის საქართველოს მოსახლეობა მაშინ იღებს გადაწყვეტილებას, როდესაც უკვე უკიდურესი გაუსაზრის ეთქობა, ჯერ გაუსაზრისობამდე ვერ მივედი, თორე ის რომ თეგუში პარლამენტში ვიყავ და ჩემ ყოფილი თანამშრომლები, ვინც ანტირუსები არიან, უკვე აპირებენ თავის ნაციონალებთან წასვლას. იქ ზოგიერთი, ვინც მე მაკრიტიკებდა, უკვე მოსკოვში გადაფრინდა. ძალიან ბევრი გადაფრინდა კიდე მოსკოვში და როგორც ხანებული ბატონი ვახტანგ გოგულაძე ამბობდა, თუ სტოპი ის აჩიდეს, ბევრი ფეხი ჩაასრებს, ის დროს დადგება. და მე თქვენ გეტყვიან და მე მეტყვია, რომ სადიკავით. კი ბატონო, ჩვენ ხშირად ახსენებთ საქართველოს ხელისუფლებას და თქვენი აზრით, როგორც ანალიტიკოსის, როგორც ესე იგი სოლიდარობის მშვიდობისთვის მოძრაობის ესე იგი წარმომადგენლის, აი რა პოლიტიკას ატარებს დღევანდელი ხელისუფლება და რამდენად არის ეს პოლიტიკა საქართველოს ინტერესებთან ახლოს? საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ბოლო წელიწადნახევრის პოლიტიკას მე აბსოლუტურად ხარს უჭერ ერთ საგარეო პოლიტიკას. საშინაო პოლიტიკაზე მაგ ძალიან ბევრი კითხვები. პირველი კითხვა ესაა, რატომ არის ბატონებო ნაციონალური მოძრაობის წევრებით, აქტიური წევრებით, მანქანებზე ხუთიანები და 5 და 005 რო უწერიათ, აი ესენი რატო ხავთ სამსახურებში დაწინაურებული და ის ხალხი, რომელიც თქვენ გვერდში იდგა, სააკაშვილის დროს თქვენ გვერდში იდგა, ჩემო ზირფასო ოცნებავ, ძალიან რთული იყო, სასიცოცხლო საშიში იყო და ის ხალხი რო დაივიწყეთ და ისევ ნაციონალურ მოძრაობას მესმის ზეწოლა იყო ამერიკის შეერთებული შტატების არნახული, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობისგან განსხვავებით თქვენ თქვენი ხალხი ვერ დააფასეთ. ეს სათქმელია. კი, თუმცა საზოგადოებასაც მიუძღვის ამაში ბრალი, იმიტომ რომ საზოგადოების ერთიანობას ვერ დაფიქსირდა აქამდე.
არ არის საზოგადო ერთიანი სოციალურ ქსელში ისეთ რაღაცას ვკითხულობ, ხო? ჩვენ რომ ეს ენერგია გადმოვიტანოთ საქმეში, დარწმუნებული ვარ, ხელისუფლებას იქნება კუთხეში მიიღებული და ის იძულებული გახდება გაითვალისწინოს სოციინტერესები. მოდი ჩვენ ახლა მივდივარ ძალიან ესეთ მომენტამდე რა. მოსახლეობა ვერ დაინახა ძალა. ვერც ოპოზიციის მხრიდან საბედნიეროდ რო გაყოს და ვერც აი იმ ძალების მიმართ რომელიც უკმაყოფილო არის ბოლო 30 წლის ლიბერალური მართლობის. სოფლიოში ლიბერალური მართლობა თავდება, სოფლიოში თავდება. ჩვენ რა თქმა უნდა ამას უნდა ალბათ და ფეხში ჩავდგეთ, მაგრამ თქვენ რომ ძალიან რატო არ გამოს მოსახლეობა? მოსახლეობა ყოველდღიურობით არის დაკავებული. ყოველდღიურ დაკავებული ადამიანისთვის ძალიან ძნელია სუ რამდენიმე ათეულობით. მე გამოსვლას მარტო აქციებს არ გულისხმობ. ერთსულულება, ერთობა, ესე იგი, აი საზოგადოებრივი უნდა ანახოს ძალა ხელისუფლებას, რომ ხელისუფლება ანგარიში გაუწიოს მას. და ხელისუფლება მივაჭროს, ესე იგი, იმ ძალებთანაც. მოდით ასე ვთქვათ, მაშინ ბოლო წელიწად ნახევრის ხელისუფლების ქმედება ჩემი გადასახედიდან ეს არის მოსახლეობის განწყობა. ანუ მოსახლეობის განწყობა. მოსახლეობის განწყობა იგზნო, ანუ ომის შიში, რომელიც აქ ეს იგზნო და ხელისუფლებამ აიღო ეს დროშა. კი ბატონო, მიაქცი. რაც შეეხება სოციალურ საკითხებს, თქვენ მოგეხსენებათ ქართველისთვის ძალიან ძნელია სოციალურ საკითხებზე გვერდში დაუდგეს მეორე ადამიანს. ნუ არის აქ რაღაცა ფსიქოლოგიური, ეთნოფსიქოლოგიური, ეს დღეს ჩვენ მაგის არ სპეციალისტი ვარ მე და ვერ გავშლი ამ არსებობს რაღაც მომენტები, რომელიც ქართველი უკან იხებს და არ აქტიურობს. აი თუნდაც ეხლა მეშახტეების ეს აქცია რო დაგდება, ხო? იქ არცერთი პარტია არ ჩასულა. ის რა დრო ჩავიდნენ? მათ ის ხალხი არ ინტერესებს. ისინი ეუბნება ოცნება, შენ წადი, მე უნდა მოვიდე. მე მიმიშვი ბიუჯეტთან. ამაზეა მთელი ხო, მოგახსენებათ. ამაზეა საუბარი, თორე მოსახლეობას არა, მე თქვენ გეთანხმებით, საგარეო პოლიტიკა რა თქმა უნდა შეიცვალა არსებითად და ჩვენ მხარს უჭერთ ხელისუფლებას ამ მიმართულებით, თუმცა საშინაო პოლიტიკა ჩვენ თქვენ ბრძანეთ ნაციონალების დაძინაურება თანამდებობებზე და ასე შემდეგ და ასე. მე შერჩევიდი სამართალი თუნდაც რაზეც საუბრობდით, ასე ახ, რაზეც საუბრობდით შესაბამისი, ხო? ამას ვამბობ მე. თუმცა ალბათ არის რაღაც შეიძლება ყველაფერი კულუარებში ჩვენ იმდრად შეიძლება ვერ ვიხედები და არის რაღაც მიზეზები, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხალხის ერთიანობა მაინც იქნება და ხელისუფლებას ადეკვატურ ნაბიჯებს გადადგამს. ხალხის ერთიანობა იყო 2012 არჩევნებში. კი, ესეთი ერთიანობა მე ნახე მაგის გამსახურდიას პერიოდში და შემდგომში იყო. კი ბატონო, კი ბატონო. თუმცა იმედი გაუცა და რეალურად დაინახეს და რეალურად შეიქმნა ძალა. კი. სამწუხაროდ ალბათ ძალა არა, მაგრამ გამოჩნდება 1-2 სამთვეში. სექტემბერ, ოქტომბერ, ნოემბერში ეს ჩვენი ბედნიერი ლიბერალები დაძაბავენ სიტუაციას და უკვე რაღაცა კონკრეტული დაიწყება. თქვენ გისმინოთ. აი ჩვენი გადაცემა თითქოს ასას უახლოვდება, დამჭა ერთი კითხვა, ჩვენ ვერ ვაუბრებთ ვერც რუსეთ-უკრაინის კონფლიქტს, აქედან გამომდინარე, ესე იგი ხედავთ როგორი საშიში მასშტაბები შეიძლება ამ კონფლიქტმა, სპეცოპერაცია რომელიც რუსეთმა და ამ მოტივაციით შევიდა ეს უკრაინის ტერიტორიაზე, სპეცოპერაცია რომელიც მან დაიწყო ფართო მასშტაბიან ომში გადაიზარდა. ჩვენ ხედავთ ეს არის არა რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, არამედ კოლექტიური დასავლეთის და რუსეთის ესე იგი შეტაკება უკრაინის ტერიტორიაზე. ესე იგი იმასაც ხედავთ რომ დაზავების ანუ საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტის წინაპირობები ჯერჯერობით არ ჩანს. რუსეთი ცხადია საკუთარ პოზიციებს არ თმობს და არ ზნათმობს, რისი დასტურიცა ტაქტიკური იარაღის შეტანა ბელორუსის ტერიტორიაზე. აშკარად რომ მიუხედავად უკრაინის საზარბაზნე ხორცად გამოყენებისა, რუსეთი მაინც ვერ დააჩუქეს. ამასაც ვხედავთ. აი რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით? პერსპექტივა უკვე კატასტროფა მოხდა, ორი სლავურიერი და ერთმანეთს ხოცავს, ეს არის კატასტროფა. კატასტროფა უკვე ეკოლოგიური არის, ოდესის ზღვა ჩვენს რამდენიმე დღეს ინტერნეტზე და ნუ ერთიანი უკრაინა წარმოუდგენელია. ერთიანი უკრაინა წარმოუდგენელია. მე ბევრჯერ მითხავს და გამემეორებ, ეს კონფლიქტი დასრულდება მაშინ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები დარწმუნდება იმაში, რომ რუსეთი გამოიყენებს ბირთვულ იარაღს არა ტაქტიკურს, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ. რამეთუ ის 30 წლიანი რუსეთის ელიტებში დაპირისპირება ალბათ ერთ რამდენიმე თვეში დასრულდება. იქ ძალიან დიდი სპენდამინის ჩემი ჩვენი საქმე არ არის შეგა, მაგრამ იმდენად არ ჩვენი საქმე, რამდენად ჩვენ გვეხება ასე თუ ისე, ხო? ერთბა თუ პირდაპირ. ამიტომ იქ პროცესები ისეთი მიმდინარეობს, რომელიც ელიტას დაარწმუნებს იმაში და რუს ხალხს, რომ მათ უკან დასახელების გზა აღარ აქვს და ამერიკის შეერთებული შტატები როგორც კი დაждდება მოლაპარაკებაზე და როგორც კი იგზნობს იმას, რომ უკვე რუსეთთან
ჭიდაობას აზრი აღარ აქვს, მაშინ დავთვალდება ეს კონფლიქტი. ეს კონფლიქტი არის დასამთავრებული შტატების და რუსეთის. უნდა გაიყონ. ამერიკის შეერთებული შტატებმა უნდა მიიღოს ევროპის ძალიან დიდი სიმდიდრე და თავისთავად გადაირჩინონ ეკონომიკურად რამდენიმე წლით. რუსეთმა უნდა მიიღოს რიბკოვის ულტიმატუმის რაღაც გარკვეული შედეგები. უკრაინა უნდა გახდეს უპირობოდ მათთვის საფრთხის არშემცველი. აი ამ შემთხვევაში უნდა გამოირიცხოს ნატოში გაწევრიანების შედეგები. Да, რაც შეეხება აი ამ ტაქტიკურ ვირთული არარის გამოყენებას, მე ძალიან ეჭვიაპარება განსაკუთრებით გუშინ პუტინის სამსაათიანი გამოსვლა იყო ვლადიმერ პუტინის და იქ სხარამეზე იყო საუბარი. ის შიდამოხმარებისთვის საუბრობდა, თავის მოსახლეობას უნდა რისი გაკეთებას აპირებს და მან თქვა მე დღესვე შემიძლია კიევი დავბომბო, მაგრამ მე მას არ ვაკეთებ მეორე მოსაზრების გამო და რუსეთი მე მინდა მათ წამდეს, რომ რუსეთი არ გახდება ამერიკის მსგავსად მეორე ქვეყანა, რომელიც ატომური იარაღს გამოიყენებს. თუმცა ბელორუსიაში განლაგება ჩემი აზრით დიდი, ეს უფრო ალბათ პიარის და თორე დამშოლობა აქვს 300 კილომეტრი ვირტუალური არაღი, რომელიც 20-30000 და 15000-ზე მიფრინავს და ეს უფრო პიარის იყო და ეხლა ხდება სოფლიო ეკონომიკის განაწილება, რაც ვერ დააგლო კოვიდმა, უნდა დაასრულოს ომმა და მერდე ფორს კიდე ახალი კოვიდი იყოს და აი ამ ტრაგედიით რაღაცნაირად სოფლიო ახალ გასავალზე გავიდეს. იმედი მქონია რომ ეს კონფლიქტი მალე დასრულდება, იმიტომ რომ ეს არამედ რუსეთ უკრაინას ეხება, ჩვენც გვეხება პირდაპირ. ნახევარი წელი. ჩვენ უნდა გავარკვიოთ, რას ნიშნავს რუსეთის დამარცხება. აი რუსეთის დამარცხება. რამდენად არის ეს ხელშეკრული საქართველოს? ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე რას ნიშნავს რუსეთის დამარცხება? მოსკოვს აიღებენ, პეტერბურგს აიღებენ თუ ოდესას დაათობინებენ, რა ქვია, სევასტოპოლს დაათობინებენ. აი ის უნდა გასაზრდოს ჩვენ პოლიტიკოსებმა და ხელისუფლებამაც უნდა იმუშაოს ამაზე. უნდა გითხრას ხალხს, რომ რუსეთის დამარცხება ნიშნავს ამას. კედახებით. და დაშლილი რუსეთი ტრისას საქართველოს. კიდადან დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესოებისთვის. დიდი მადლობა მაყურებელს. ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი გადაცემა სტუმარი გახლდათ მოძრაობა სოლიდარობა მშვიდობისთვის წევრი მიხეილ ჟღენტი. მადლობთ რომ გიყურეთ. ჩვენ ისევ შევხვდებით 5:21 საათს. დიდი მადლობა.